ალომე ზურაბიშვილი, რომელმაც რამდენიმე დღის წინ ბიძინა ივანიშვილს ოლიგარქი უწოდა პარლამენტში სიტყვით გამოსასვლელად ემზადება. პრეზიდენტი ხვალ საკანონმდებლო ორგანოში ყოველწლიური ანგარიში წარდგება. ბოლო პერიოდის კრიტიკული განცხადებების გამო ქართული ოცნება ზურაბიშვილს უტევს. ახია ჩვენზე ესა მმართველი პარტიის დამოკიდებულება. ხელისუფლება ნანობს, რომ თავის დროზე ზურაბიშვილი პრეზიდენტად გაიყვანა. ზურაბიშვილთან პრეტენზიები აქვს ოპოზიციასაც. პრეზიდენტს ქმედით ნაბიჯებს თხოვენ. სოფოვარდიაშვილი იმის შესახებ, როგორი განწყობით ხვდება პოლიტიკური ძალები ხვალინდელ მოხსენებას. ახო ისინი ხვდებიან სინანულით. ყოველ შემთხვევაში აშკარად გამოჩნდა, რომ ქართული ოცნების განწყობა არის სინანული, რომ საერთოდ მხარი დაუჭირა და დაეხმარა სალომე ზურაბიშვილს გაპრეზიდენტებაში 5 წლის წინ. ახლა ისინი ემზადებიან პასუხის გასაცემად კრიტიკულ განცხადებებზე, რომლებიც მათი მოლოდინით ხვალგაკეთდება და დარწმუნებული არიან, რომ სწორედ ასე იქნება. რაც შეხება ოპოზიციას, ამ კრიტიკულ განცხადებებს მიღმა ისინი სალომე ზურაბიშვილისგან კონკრეტულ ნაბიჯებს ელოდებიან. რა ჩვენ ამ ადამიანის არჩევისთვის ჩვენ მოსახლეობას ვიცი 1000 მესიჯი მივაწოდეთ, რა ჩვენ ვიწვალეთ კი ბატონო, ახია ჩვენზე. ქართული ოცნება ნანობს რომ სალომე ზურაბიშვილს გაპრეზიდენტებაში დაეხმარა და მეხუთე წელია ქართული ოცნების ხელისუფლების პრეზიდენტი ხქვია. თუმცა ხვალ პარლამენტში მისი მოსმენა მაინც მოუწევთ. პრეზიდენტი საკანონმდებლო ორგანოში წლიური ანგარიში წარდგება. მართველი პარტიის განცხადებებიდან აშკარად ჩანს, რომ კრიტიკულ გამოსვლას ელოდებიან. ამიტომ წინასწარ ცდილობენ პრეზიდენტის სიტყვის დისკრედიტებას, რომელიც ჯერ არ მოусმენიათ, თუმცა დარწმუნებული არიან, რომ არ მოეწონებათ. ხშირად კეთდება მისი მხრიდან ასევე თოდი სამწყობრად გაუგებარი განცხადებები. ველოდებით, რომ ალბათ ხვალაც იქნება გარკვეული გაუგებარი განცხადები, თუმცა იმედი გვაქვს, რომ მინიმუმამდე შემცირდება გაუგებარი განცხადების წილი ხვალინდელ მოხსენებაში. თავრაოდოთ იქნება ასევე კრიტიკაც და ეს არის მოსალოდნელი, თუმცა რა თქმა უნდა ყველა კრიტიკას თავისი საფუძველიც მოყვება და საფუძველთან დაკავშირებით თავრაოდოთ ჩვენც გვექნება გარკვეული შეკითხვები. როგორც ქართალი კითხრათ არ წინასწარ არ ნამდვილად კრიტიკული იქნება თქვენი აზრით, იმიტომ რომ ალბათ იქნება და საკითხთან დაკავშირებით. ქართული ოცნების სინანური, რომ საფუძვლიანია, ეთანხმება ოპოზიციის ნაწილიც. თუმცა არა სალომე ზურაბიშვილის კრიტიკული პოზიციის გამო, არამედ მისი პრეზიდენტად არჩევის მეთოდებისა და მოტივების გამო. ოპოზიციაში ახლა იმასაც იხსენებენ, რომ საარჩევნო კამპანიის დროს მეორე ტურის წინ ამომრჩევლის დარწმუნებისთვის ბანერებზე ზურაბიშვილი ბიძინა ივანიშვილისა და ოცნების სხვა ლიდერების გამოსახულებებით ჩაანაცვლეს. იცით რას ნანობენ, იმიტომ რომ იმდენად უჭირდათ მაშინ, რომ ხო მოძებნეს ვიღაც ასე შემოყვანილი გვერდიდან, თვითონ დამოუკიდებელი, მერე მის სახე გააქრეს და თვითონ ჩამოეკიდნენ იქ მათზე ახია და კი საბოლოო შეუძლია მათ შეუსრულოს ეს ახეობა. პირდაპირ ასახელებს, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ოლიგარქი და ოლიგარქიული მართველობის პირდაპირ დადასტურება ხდება, რაც ბუნებრივია ქართულ ოცნებას აღიზიანებს, იმიტომ რომ მათი მთავარი მიზანი არის, რომ პრეზიდენტი იყოს მორჩილი, ჩვეულებრივი პოლიტიკური მიმომხილველის ან განცხადებების გამკეთებლის ნაცვლად ის უნდა იყოს რეალური აქტორი. რეალური ნაბიჯების არარსებობა არის სწორედ მთავარი მიზეზი, რის გამოც პრეზიდენტის გამოსვლას ბოიკოტს უცხადებს გიორგი ვაშაძე. ის გამოსვლას არ მოისმენს, თუმცა მისი პოლიტიკური ჯგუფის სხვა წევრები ხვალს ხდომათა დარბაზში იქნებიან. შეიწყალოს გვარამია, შეიწყალოს სააკაშვილი, შემოგთავაზოს ცესკოს თავმჯდომარედ ღირსეული კანდიდატურა, რომელსაც საზოგადოების სიტყვიდან ექნება მხარდაჭერა. და არა ის, რომ სიტყვით ერთს ამბობდე, საქმით მეორეს აკეთებდე. როგორც კი დავინახავ ამას, ამის შემდეგ შეიძლება ნდობა ჩამოყალიბდეს. სხვა შემთხვევაში მე არ ვენდობი. პრეზიდენტის განქმედითი ნაბიჯების გადადგმას ელიან ოპოზიციის სხვა წევრებიც, რომლებიც მის მოსმენას დაესწრებიან. ვიზიერებ მეც ამას ამბობ, რომ შეფასებებთან ერთად ნაბიჯები, რომელიც მის კონსტიტუციურ მანდატს მოყვება, ისევე როგორც მის დისკრეციას ამ შემთხვევაში, მათ შორის შეწყალების მექანიზმის, მათ შორის საგარეო პოლიტიკის წილში მისი განსახორციელებელი ქმედები მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება მას დიდი ხანია აღარ უშვებს არსად. წესით უნდა მოხდეს სალომე ზურაბიშვილისა და ბიძინა ივანიშვილის გაყრა. მას შემდეგ რაც მან განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ოლიგარქი, რომ ის მართავს კულუარულად, ფაქტობრივად მისი დადასტურება არის აქ მაღალ ტრიბუნაზე საჭირო. მისი უმთავრესი ფუნქცია, რა თქმა უნდა, არის და უნდა იყოს ის, რომ ჩვენს ევროპელ კოლეგებს ემუშაოს აქტიურად და ისინი დაარწმუნოს, რომ საქართველოს მიანიჭონ კანდიდატის სტატუსი. მე არ ვიცი მის
ახლახან არსებული ბერკეტები აქ ქვეყანაში არსებული სიტუაციის დესტაბილიზაციას რამდენად შეუწყობს ბოლომდე ხელს, მაგრამ ბერკეტები რომ უნდა გამოიყენოს ბევრი მიმართულებით ეს ფაქტია. ქართული ოცნების მხარდაჭერილი პრეზიდენტი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით კრიტიკული გახდა ერთდროს მისი მხარდამჭერის მიმართ. ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქია იმ გაგებით, რომ ფული აქვს მედიაზე გავლენა და პოლიტიკაზე. ასეთია მისი განცხადება, რომელიც ყველაზე კონკრეტულ შინარს ატარებდა ბიძინა ივანიშვილის შესახებ. ივანიშვილი ოლიგარქია? კი, ოლიგარქი იმ გაგებით, რომ ფული აქვს მედიაზე გავლენა და პოლიტიკაზე გავლენა, ამ გაგებით არის. სალომე ზურაბიშვილმა მკაფიოდ უარყოფითი დამოკიდებულება გამოხოტა უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონის მიმართ და დამაზიანებელი უწოდა. მოქალაქეების პროტესტი კი ცალსახად მოიწონა. ქართული ოცნების პოზიციას პრეზიდენტის შეფასებები მკაფიოდ სცდება უკრაინის ომთან დაკავშირებით და ევროინტეგრაციის პერსპექტივასთან დაკავშირებითაც. რუსეთის ომს ის დემოკრატიისა და თავისუფლების წინააღმდეგ მიმართულს უწოდებს და ამბობს, რომ საქართველოსთვის ევროკავშირში ინტეგრაციაზე მეორედ უარის თქმა აღარ შეიძლება, რადგან ეს ქვეყანას იზოლაციაში მოაქცევს. საქართველო, რომელიც თავის მომავალს ხედავს ევროპაში და არავის არ მისცემს უფლებას, რომ წართვან ეს მომავალი. პრეზიდენტმა ხმამაღლა დაგმო ქალებზე ძალადობაც. ხელისუფლება კი გააკრიტიკა, რომ გენდერის შესახებ ევროკომისიის 12 რეკომენდაცია შესრულებული არ არის. ეს კი მოძალადეებს წაახალისებს.